მოკლედ ეს თამაში კიდევ არასწორად გვითამაშია, ასე რომ დადგა მესამე ნაწილის ჯერიც. და ამჯერად ძალიან ცხარე რამ ელოდება გიოს. დავიწყოთ ჯერ. აი ეს უცხარესი აჯიკა. ძალიან ცხარე წიწაკა და კიდევ დაფხვნილი აჯიკა. აი შენ წააგებ და რა მნიშვნელობა აქვს? დღეს ნამდვილად შენ წააგებ. ვნახოთ. დავიწყოთ. მე ვიქნები პირველი. 6, 1, 2, 3, 4, 5 და 6. ვაიმე. ერთი. ჯერჯერობით ბედი გიოს უფრო წყალობს. ორი, ერთი და ორი. ჩემი ჯერია. ანუ ანუ აღარ მინდა თამაში. მოდი აქ ეხა ერთ ამას რაც ქვია აღარ გინდა თამაში. რა ჯექი? რა ჯექი? აღარ მინდა რა. მაშინ შეგიძლია 100 ლარით გადაიხადო ეს ყველაფერი. ანუ ორი წამით ვერ ვიჯერებ. რანაირად მესამედ. პროფესიონალი ვარ ამ თამაშში. ანუ შენ იღბალი გაქვს. აი ერთი შენ მოგიყვანე ცოლ. ეგ მაქვს იღბალი და მერე ეს. ხო და ჭამე ახლა, მაგ სიტყვებისთვის შეჭამ. მოდი. მიდი, მიდი და მოდი. გავაღე პირი. გავაღე პირი, მოდი აქ. არ შემიძლია ვერ შევჭამ ამას. ვინმე მომიხსენეთ, როგორ შეიძლება მესამედ ზედიზედ წავაგო? არ მჯერა. მორჩა მე ამ თამაშს აღარ ვითამაშებ. რძე ბოლომდე დალიე? არა, არ იმას. მომიტანე რძე. დახური მაცივარი. მესამედ ვემშვიდობები წვრთის ოფელს, იცოდეთ, რომ ყველანი მიყვარდით. მეოთხედ მე ამ თამაშს აღარ ვითამაშებ, უკვე სხვანაირად ვითამაშებ. იქამდე ვითამაშებ, სანამ გიოს ბოლოს არ მოვუღებ. ვის გაუგია მესამედ ესე წაგება? ინსტაგრამზე გამოგვიწერეთ, თქვენთვის ძალიან კაი საჩუქრი გვიქნება ინსტაგრამზე რო იცოდეთ. თუ არ უნდა მეთქვი ჯერ. კაი, არ აქვს. მაცადი წარმატებით ვჭამო და თუ დაგვრჩი მერე. გაიგონი. მიყვარხართ. აუ, არ შემიძლია. კარგი, 1, 2 და 3.